მოკლედ ახლა რა ხდება? ძალიან ბევრი ვიფიქრე ჩამეწერა თუ არა ეს ვიდეო, იმიტომ რომ უკვე ძალიან დავიღალე ყოველთვის ცალ-ცალკე რაღაცების ახსნით და გადავწყვიტე რომ არ ღირს და უკვე აღარ მინდა რომ ვინმეს რამე ავხსნა უკვე და ამ ვიდეოს არც იმისთვის არ ვიწერო ვიღაცამ ჩემს ერთხელ ისეცუდად არ იფიქროს და ვიღაცამ არ დამცინოს, მაგით ნამდვილად არ ვიწერ, უბრალოდ რაღაცების ისე არ არის ყოველთვის როგორც ჩანს და როგორც აცხადებენ მით უმეტეს ტელევიზიით. და მოკლედ მე ხავხსნით ჩემს პოზიციას, იმიტომ რომ ბევრი რამე თქვენთვის მე მგონი გაუგებარია და გაურკვეველი. უბრალოდ იმ ადამიანებს არ ვუხსნი ხოლმე, ხო რატო დავიწყე კურსელების დაბლოკვა, იმ ადამიანებს არ ვუხსნი მე არაფერს, რომლებიც დაცინვით გამოხატავენ თავის დამოკიდებულებას და ანუ ასეთ მომენტში უბრალოდ პირდაპირ ჩერდები, პირდაპირ წყვეტი იმ ადამიანთან კონტაქტს, იმიტომ რომ ასეთთან არ ღირს. ასეთი იცი ადამიანები არიან, უბრალოდ ყურებზე რო ხელებს აიფარებ და შენცას რო გაიძახი, აი ეგ არის ეგ მდგომარეობა, ასე ვთქვათ, რომ აი რაღაც აღმოუჩინო ადამიანს ისეთი, რომ ოღონდ დასცინო რა რაღაცა ეგეთი. მოკლედ ეხლა ანუ ჩემი მდგომარეობა რაში გამოიხატება. ჯერ პირველ რიგში რატო წავედი მე იქ, სადაც ვიყავი აქციაზე, რატომ წავედი. მოკლედ მე არ ვარ გეიების და იმ ლესბოსელების და ამ შემდეგ წინააღმდეგ გულისხმობ იმას, რომ რა თქმა უნდა ცოდვაა, ვთვლი რომ ცოდვაა, თუმცა თქვენი გადმოსახედიდან, რომლებიც არ თვლით რომ ცოდვაა, თქვენი გადმოსახედიდანაც ვფიქრობ, რომ თქვენც არ უნდა გიდოდეთ პრაიდის ჩატარება. მე ვარ პრაიდის წინააღმდეგ და ძალიან ბევრი მდგომი არის უბრალოდ პრაიდის წინააღმდეგ. ანუ როგორც არსებობს უამრავი სხვა ცოდა, რომელსაც ჩვენ ყოველდღე ვიდენთ, ისე არსებობს ის ცოდვაც, ხო? სიტყვაზე. და აქვს არსებობის უფლება, ასე ვთქვათ, და ეს იარსებებს ამას ვერ შევცვლით და ჩვენ არ გვაქვს იმის უფლება, რომ ვიღაცა იმის გამო რო გეია, ან იმის გამო რო რაღაცა განსხვავებული ორიენტაცია აქვს, დავამციროთ, ხო? და მით უმეტეს ფიზიკური შეურაცხყოფა მივაყენოთ და საერთოდ თუნდაც ვაგრძნობინოთ და ოდნავ ისე შევხედოთ. ამის უფლებაც კი არ გვაქვს და მე როდესაც საზოგადოებაში მათთან ურთიერთობა მომიწევს, რა თქმა უნდა, რომ ანუ არც კი ვაგრძნობინებ, რა თქმა უნდა, ჩვეულებრივ როგორც დანარჩენ ადამიანებს, ისე მოვეპყრობი მათაც, ასე ვთქვათ, და ვინც ოდნავ მაინც ამას აგრძნობინებს იმ ადამიანებს და შეურაცხყოფაზე გადადის, რა თქმა უნდა, რომ უნდა დაისაჯოს, მეც ასე ვთვლი, რომ იმ ადამიანებმა თავი დაცულად იგრძნონ და ჩვენ საზოგადოებაში მიღებულ წევრებად, ასე ვთქვათ. მაგრამ ჩვენი ვინც ვიყავით, უმრავლესობა ვაპროტესტებთ პრაიდს. პრაიდი რა არის ახლა? ანუ საზღვარგარეთ რაც გინახავთ უმრავლესობას არ მგონია რომ რომელიმე თქვენგანისთვის ეგ ყველაფერი მისაღები იყოს. ანუ იცი რა არის, თუნდაც ჩვეულებრივი ქალი და კაცი რო გამოვიდეს და ქალვაჟმა რო დაიწყოს, ასე ვთქვათ, იმ გარყვნილების პერფორმანსი, ასე ვთქვათ, ეს იქნება მიუღებელი, მე მგონი ნორმალური ადამიანისთვის, ანუ ამგვარ ასეთი პრაიდიც კი მიუღებელი იქნება, არა თუ იმ გეიებს და ასე შემდეგ, მოკლედ ხალხის. და ანუ ეს არის ჩვენთვის მიუღებელი, ეს არის გარყვნილება, თორე ჩვეულებრივი გეი თუ ხარ და ჩვეულებრივი, ანუ არანაირი გარყვნილი ახარ, უბრალოდ რაქნა ეგეთი სიტყვაზე დავუშვათ, რაქნა ეგეთი დაიბადე, ხო? ანუ მაშინ რატომ მოგინდება ქუჩაში გამოხვიდე და გამოავლინო ანუ ეს გარყვნილებები ყველას თვალწინ ჩაიდინო, ასე ვთქვათ, რატომ უნდა მოგინდეს საერთოდ ეს ხო, როგორც თქვი, უკვე ანუ ხალი და კაციც კი ხალხმა და კაცმაც რო გააკეთოს ეს და ესეთი პრაიდიც კი მიუღებელი იქნება წესით ჩემი აზრით ნორმალური ადამიანისთვის. ნუ იმ ყველაფერზე უკვე აღარ ვისაუბროთ, ნათიარაძეც საუბრობს თავის ვიდეოებში, ეგ მეც გვიან გავიგე და მე მანამდეც წინააღმდეგი ვიყავი მაგ ყველაფრის და ეხლა მაგ ყველაფრის შემდეგ უფრო წინააღმდეგი ვარ, რა თქმა უნდა. ნუ მოკლედ წავედი ამ აქციაზე და რა ვნახე მე იქ. მივედი სადღაც 11-ის ნახევარისთვის მივედი და ანუ რაც იქ ვნახე მე იმ დროის განმავლობაში ყველაფერი იყო ძალიან მშვიდობიანი. პირიქით იმ აქციაზე მე ისე ბედნიერად გრძნობდი თავს, იმიტომ რომ სულ იყო ქრისტიანული მოწოდებები, აი სულ იყო ყოველი სიტყვის შემდეგ, ყოველი ვინც კი გამოდიოდა სიტყვით, ყოველი სიტყვის ბოლოს იმას ამბობდნენ, ნუ იძალადეთ, არ აძალადობას, ანუ დაჟე იმასაც კი ამბობდნენ, რომ ანუ ჟურნალისტებსო ძალიან გთხოვთ თავიანთ საქმეს ასრულებენ ისინი, ცოდნი არიან და უხეშად ნუ მოეპყრობით, ანუ ამაზე იყო საუბარი, არა თუ ძალადობაზე. და აი სულ ქრისტიანული მოწოდებები და ძალიან მომწონა, პირიქით ის მომწონა, რომ მეთქი ზუსტად მეთქი ერთნაირი ღირებულებების ხალხია აქ შეკრებილი და აი ყველაფერი დადებითი იყო, აი ტაძრიდან მოსული ხალხი, მამაოები და ანუ ჩემნაირად მოსული ხალხი იყო, ანუ არანაირი აპოლიტიკური ხალხი, უბრალოდ
მართლა რო არ უნდათ რომ ის საზიზღრობა იხილონ თავიანთ ქვეყანაში, რასაც პრაიდი ქვია. შემდეგ მე როგორც იცით მგალობელი ვარ, 3-ჯერ ჩატარდა პარაკლისი, 3-ჯერ ვიგალობეთ იქ და ანუ მე მოგვიანებით გავიგე, როდესაც ჩვენ იქ პარაკლისს ვატარებდით და ხალხის უმრავლესობა შიგნით ტაძრის ეზოში ვიყავით და ძალიან ბევრი ხალხი უკვე შემოსულა ვერ ხედავით და ანუ მოკლედ იქით რა ხდებოდა არ ვიცოდი, წარმოდგენა არ გქონდა. იმ დროს მოხდა ის ყველაფერი, რასაც ტელევიზიით აშუქებენ და თან რა არის სასაცილო, რომ ეგ მოხდა სულ ძალიან მცირე ხანში, მოკლედ რა, ეგ ყველაფერი, რასაც ტელევიზიით აშუქებენ და სულ მაგას ატრიალებენ, ანუ ისე ჩანს გეგონება მთელი აქცია იყო, აი ეს არეულობები და თითქოს ანუ მართლა ისე გამოაჩინეს ის თქოს, აი ცემეს და მერე იცეკვეს, აი მოკლეს და მერე იცეკვეს, ეგეთი საშინელებები დაგვაბრალეს, ასე ვთქვათ. ხო და მე ამ ყველაფრის შემდეგ, როდესაც ანუ ხო, ანუ 3-ჯერ ჩავატარეთ პარაკლისი და ყველაფერი მხოლოდ კარგი ხდებოდა, იქ მე ოდნავ ძალადობის ნიშანწყალი არ მინახავს, აი ოდნავადაც კი მართლა, იმიტომ რომ დედაჩემს ეგეთების ეშინია და სულ მას გონება ეგეთ რაღაც რო იყოს, მაშინა წამოდითო გითხრა და ანუ ეგეთ რამეზე აღვის, მე ჩემ ეშინდებოდა ალბათ და არ გავჩერდებოდი. იმიტომ რომ ძალადობის წინააღმდეგ კი რა თქმა უნდა რომ ვარ და ვთვლი რომ ვინც მართლა იძალა და მართლა უნდა დაისაჯოს. ისი ბრალი იყო, ეხლა ჟურნალისტების პროვოკაციის ბრალი იყო, ტურის ბრალი იყო, ნუ იძალა და უნდა დაისაჯო, ეგ ეგრეა. და მეც რომ მე რა ოდნავი რამე ჩემი ბრალი რო იყოს იქ, მე თვითონ წავიდოდი ალბათ ციხეშიც წავიდოდი, იმიტომ რომ მაგცინთ ისეთ ვერ ვიცხოვრობდი ნამდვილად და ზოგს რო გონიათ რაღაცა ეგეთები რომ დამიწერეს, რომ შენ ახლა თავს იცავო. თორე სინამდვილეში იცი რომ დამნაშავე ხარო. მე რო ეგ ვიცოდე, აი ყველას დაუჩუქებდი მართლა, რასაც ქვია და დავი, ესე ვერ ვიცხოვრობდი მართლა მაგ დანაშაულით. ხო და ბოლოს, როდესაც გამოაცხადეს, რომ ანუ განცხადება გაკეთდა, რომ პრაიდი დღეს აღარ ჩატარდებაო და ნუ ამაზე უკვე გაუხარდა ხალხს, რომ იმ დღის მიზანს მიაღწია, ნუ და ხო და ნუ უკვე დღეს არ დავიშალოთ ჯერ რომ რა ვიცითო იქნებაო ახიარისო, ასე თქვა და ის მაინც გამოვიდნენ და ჩვენს დაშალას დაელოდნონო და ჩართეს მუსიკა. მე იქ სულ არ ვიყავი, სადაც ცეკვა დაიწყო, სადღაც ძალიან ზემოთ ვიყავი მე და მოკლედ ძალიან ბევრი ხალხი იყო იმ პერიოდში უკვე და ვიღაცამ დაიწყო ცეკვა. და მე ვერც ხედავდი ტარს უკრავდა ხალხი და ნუ მაგით მივხვდი რომ ვიღაცამ დაიწყო ცეკვა, ხო და ძალიან ბევრი მე პირველი სიმღერა, მეორე სიმღერა ასე შემდეგ და დაჭული და ჩაირთო მე ასე ვთქვათ და ჩემს მას უთხარი რომ მეთქი ისე ხა იქ რო იყო მეც დავიწყე მეც ვიცეკვდი თქვა და ჩემს გავწამოდი იმდენი ხალხი გადამალახინა მოკლედ მეთქი ნუ მოკლედ მეც ვიცეკვე ძალიან ბევრი ცეკვავდა იქ ჩემ გარდა 1-2 ვიცეკვე მე ასე ვთქვათ და მაინც ჩემი ფოტო მოხდა თორე აი რო ნახოთ ვიდეოები და რაღაც რამდენი ლაივებია ჩართული აი ზოგან იმხელა ვიდეოებია და ვაფშე არ ჩანვარ მე იმიტომ რომ არ მიცეკვია მე ვერ ჯერ არ მნიშვნელობა აქვს ბევრი იცეკვე ცოტა იცეკვე მაგას არ აქვს მნიშვნელობა მაგრამ რატო ამბობ ეხლა ამას რომ რატო მოვხდი მაინც და მაინც მე კადრში ანუ რატო აწყობდათ რომ მე ჩემი სახელი და გვარი გამოეჩინათ ტელევიზიით ამაზეც ხოლმე დავფიქრდეთ იმიტომ რომ იქ უამრავი ადამიანი ცეკვავდა რატომ და მე ვარ ჩოხოსანი მე ვარ საპატრიარქოს წარმომადგენელი, მე ვარ ეკლესიის წარმომადგენელი და მათ აწყობდათ ზუსტად ის ეკლესიაზე დარტყმა. საპატრიარქოს ციხლის მიჭერა, რომ აი საპატრიარქოს წარმომადგენელი და რაღაცა ეგეთი, ნუ მოკლედ საშინელებები და ნუ იქ რაც ილაპარაკეს საერთოდ ტელევიზიით, რომ ძალადობაში აქტიურად ჩართული, ძალადობისკენ მოუწოდებდა ჟურნალისტებს და აი რაღაცა საოცრებები სიტყვა არ მithქვამს მე ვიგალობე იცეკვე და უსმენდი დანარჩენებს ყველაფერი კარგთასაც ამბობდნენ და მე ცუდი რამე უარყოფითი არაფერი არ მინახავს დაჟე ის ვიდეოც რო თქვით იქიდან რომ ჩამოხსნეს დროშებიო ეგეც არ მქონდა იმ მომენტში კომენტარებში რომ დავწერე სადღაც რაღაცა რომ გამომეკიდეთ ეგ ნანახი არც მქონდა უბრალოდ ჩემად მომთხა რაღაცა რომ დაჟე ჩემად ცოტა სხვანაირად მითხრა რომ ფილარმონიის თავზე დროშები იყო და იქ აზრდნენ ბიჭები და ჩამოიღეს ის დროშებიო რაღაცა ისე ზერელეთ ანუ ეგ ვიდეო არც მქონდა ნანახი და არც ისე არ მქონდა ეგ ნანახი და ნუ ყველაფერი მხოლოდ კარგი მქონდა მე ნანახი და ამ დროს ანუ იქ აქციიდან გამოვიდა ძალიან კმაყოფილი ხო და ჩამოვედი სახლში და Facebook-ზე ხდება რაღაცა საშინელებები. აი მე მოკლედ ეს იყო აი კატასტროფა რაც მე ხო კიდე ის რომ იქ რო ვიყავი და ჩემი გვირაბავს და გვეუბნება რომ
აიმეო ტელევიზორში საშინელებებს აჩვენებენ გაწევ-გამოწევა ყოფილა წამოვიდეთ დროზე სახლშიო და როს იქ ვარ და აი ძალიან სიმშვიდე არაფერი არ ხდება და ანუ სადღაც ეხა იმ რუსთაველის იქით ვიღაცას ცემ და ანუ ჩვენ რა ვიცოდით და ან კიდე იმაზე არ ფიქრობთ რომ ვიღაცები შეგზავნილები იყვნენ საერთოდ რომ დაგეგმილი იყო ყველაფერი რომ ეგრე უნდა მომხდარიყო და მე ამ ხალხს დაბრალებო და ან კიდევ ეგრეც რომ არ იყოს და შეგზავნილიც რომ არ ყოფილიყო არავინ ანუ ეკლესია რა შუაშია და საპატრიარქო რა შუაშია იქ ყველა მოძღვარი მოუწოდებდა სიმშვიდისკენ და ყველა მთელი ეს ხელმძღვანელო ბავშვი ვინც იყვნენ ყველა მოუწოდებდა მხოლოდ სიმშვიდისკენ ის ერთადერთი მოძღვარი იყო რომელმაც კი ძალადობას უთქვა და ისა აფრიალეს მაინც და მაინც ну მაგას მეც ვფიქრობ რომ ის მოძღვარი შეცდა რომ ესეთი რაღაც თქვა და რატო თქვა არ ვიცი მაგას არც მე არ უჭერ მხარს მაგრამ სხვა დანარჩენი ყველა მთელი საპატრიარქო მოუწოდებდა სიმშვიდისკენ. მთელი მოძღვრები და ხელმძღვანელები ყველა ითხოვდა რომ დაიცვათ სიმშვიდე და ნუ ისედაც სიმშვიდე იყო. მე რაც ვიყავი ყოველ შემთხვევაში და მე რაც ვნახე სიმშვიდე იყო და იმის იქით მართლა არ ვიცი რა ხდებოდა და მე როცა იქ არ ვიყავი. აი თან წარმოვიდგინეთ რა აფერისტები არიან რომ რაღაცა ხო ნუ ეგენი ხომ მოიგონეს ჯერ ძალადოსა ჟურნალისტებს მოუწოდებდაო და ბოლოსო იქეიფესო ანუ ეს საიდან გამოიტანეს წარმოდგენა არ მაქვს იმიტომ რომ 8 საათზე მოსწავლე მყავდა და სახლში სადღაც 7:30-დან სწორედ წამოვედი იქიდან ანუ სადღაც 11:30-დან 7:30-მდე ვიყავი მე იქ ხო და თან ანუ აქციაზე ზოგადად არ დავდივარ ხოლმე აქციებზე და ისედაც არ მიშვებენ ხოლმე თან ეგეთი ამბების გამო ზუსტად მაინც ამერთხელ ვიყავი და ეხლა მოხდა ეგ საშინელება ხო და მე ვფიქრობ თავიდან რომ მივედი ამდენ ხანს ვერ გავძლებ თქო კიდე იმ დღეს კიდე მყავდა მოსწავლეები და იმდენად მომეწონა იქაური სიტუაცია, იმდენად კარგად ვიგრძენი თავი რომ ყველაფერი ქრისტიანული და დადებითი იყო, რომ ბოლომდე გავჩერდი, თორე ანუ არც მეგონა თუ გავძლებდი თავიდან. ხო და კიდევ ანუ ეს ხალხი ეგ საპატრიარქომ კიდე რაც არ უნდა მოუწოდოს და მღვდლებმა რაც არ უნდა მოუწოდონ ეგეთ სიტუაციაში ახლა მაინც იქნება ვიღაცა ჯერ გინდა ეკლესიის წევრი იყოს ეკლესიასაც ყავს უღირსი წევრები ხო გინდა სამღვდელოებაში და გინდა ისე მრევლი ანუ ყველას ვერ გააკონტროლებს ეკლესია და თან ეკლესიის წევრების გარდა იქ იყვნენ ისე მოსული კი იყვნენ ისეთი ანუ ეკლესიაში შეიძლება სულ არ დადიან შეიძლება არც მორწმუნეები არ არიან არც რელიგიურები არც არაფერი უბრალოდ მართლა კუნთებზე და მუშტებზე მაყურებელი ვითომ მაგარი ბიჭები ზუსტად ვითომ ქართველი ვაჟკაცები მაგას მეც ეგრე უწოდებ რომლებიცაც უბრალოდ ეზიზღებათ ეს მამათმალობის და კაცი-კაცთან ფუ როგორ უნდა იყოს და ეგეთი ამბები და ნუ მოკლედ მოდიან იმისთვის რომ მართლა ზემო ეგეთებიც იქნებოდნენ ალბათ და მაგათი ბრალია უფრო ალბათ ეგ ყველაფერი და დაბრალდა საპატრიარქოს დაბრალდა იმ მოძღვრებს და ნუ იმ მოძღვარმა საერთოდ რო თქვა ძალადობასო მაგის გამო უფრო მეტად ალბათ კიდე დაბრალდა მაგათ ეხლა ვიღაცები გამოდიან და ბევრმა გამლანძღა ზოგმა პირიქით შემაქო ზოგისთვის ზოგს ეგონა რომ მართლა ვიძალადე და ეგეც მომიწონა და შოკი მქონდა არა ეგ ნუ ვინც მიცნობს არ ეგონებოდა რომ ვიძალადე რა თქმა უნდა და ვერც წარმოიდგენდა მაგას ნუ ხო ზოგი თქვენგანისთვის მკვლელი ვარ და იცი რა არის უბრალოდ ვინც მიცნობს იცის რა ვინ ვარ და არ დაიჯერებს არც ეგეთ სისულელეს და გულში რა მაქვს თავი ეგ არის და რის გამო მივედი იქ და ხო კიდევ ის რომ მე იქ არავის გვერდით არ დამდგარ ვარ მე იქ გინდაც ეკლესიასაც ყავს რა თქმა უნდა უღირსი წევრები და ყველა თავისებურად გამოხატავს შეიძლება ის ვიღაცა პოლიტიკის გამო იყო ვიღაცა შეიძლება მართლა 25 კილოგრამ კარტოფილზე გაიდული იყო არ ვიცი ვის გამო მივიდა მაგრამ მე ხო ვიცი იქ რის გამო მივედი და იმის გამო რომ ის ვიღაცა საშინელი მიზეზების გამო მივიდნენ სხვები მაგის გამო მე არ უნდა მივიდე და ჩემებურად მე არ უნდა გამოვხატო ჩემი სათქმელი მე ასე ვთვლი და ვინც რაც უნდა ისი ფიქრობს, გინდა გამლანძღეთ, გინდა ისე მკვლელად ჩამთვალეთ, გინდა ისე მოძალადეთ ჩამთვალეთ. მე ჩემი ღირებულებებისთვის ვიბრძვი და ხო, ნუ მოკლედ ეს არის რა. და ეს ყველაფერი მარტო იმისთვის არ მithქვამს, რომ და შეიძლება ბევრმა მაინც გამლანძღოთ და სულ ერთია უკვე შევეჩვიე. უბრალოდ ეს ყველაფერი იმისთვის არ მithქვამს, რომ აღარ გამლანძღოთ, ასე ვთქვათ, მაგისთვის არ მithქვამს. იმისთვის თქვი რომ მარტო მე არ ვარ აქ ძალიან ბევრი
ჩემნაირად ვისული იყო იქ და ძალიან ბევრი ისეთი იყო, რომელსაც წარმოდგენა არ ჰქონდა, რომ ვიღაცას ცენტრენ ან ვიღაცა შეიძლებოდა ეცემათ, მართლა წარმოდგენა რო არ ჰქონდათ და მართლა გულით მისულები და კეთილი ზრახობით მისულები იყვნენ იქ. ძალიან ბევრი. და ყველანი ერთ ქვაბში მოიხარშნენ სამწუხაროდ 1-2 არანორმალურის გამო. ეს არის სიმართლე. დანარჩენი უკვე როგორც გინდათ ისე ჩათვალეთ, მე ჩემი თქვი. დამატებითი კითხვების შემთხვევაში მომწერეთ პირადში.